გაიცეს 13 წუთი გვაქვს. რატო? საწუთში უნდა იყოს 13 წუთი გაკავე და აი ასე იყავი რა ისე გაკეთებით. არა, მოდი. მე აღარ მომწონს დაჯექი რა. ანუ ზოგი თქვენ ჩამოიარეთ. ხოლო შემოიძლიეთ ახალი გააჩერა სამბურში და ჩემი ყველა ჩემი არა ბუშტი მამაცი რა ერთადერთი ბუშტი გქოქს ამიტომ ვერა მოვედით ბავშვებო მოვედი აბა რა ზავიღებ ფილს ბუშტზე ანუ ის ამ ბუშტზე გვაქვს ერთი ბუშტი გვაქვს წითელი მარტო ანუ ის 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 კარა კარა ამ ბუშტს გადლებთ ამ ბუშტს გადლებთ მოიწვიეთ იდეა დროზე სცენარი სად არის ხალხო სცენარი გუაკ მაგრამ სცენარი კი ოპერატორი სადკავს რა გეზია ხო აი ოპერატორი კი მაგრამ ბუშტი სადა აი მე ვა ცოტა ფრთხილად გა? აღარ გადავიღეთ, მაგრამ შეა რა. შენ ას უხშია გვაცა და გადაშა. შეა ბიჭო, მოიფიქრე, დაიწყე რა უნდა სცენარი დაწერა.